საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის საბჭოთა რუსეთის მიერ ოკუპაციის შემდეგ ქვეყნის ტერიტორიაზე წინააღმდეგობის ბევრი კერა გაჩნდა. ჯერ კიდევ 1921 წლის მაისიდან გამოსვლები დაიწყო რაჭა-ლეჩხუმში, გურიაში, კახეთში, ხევსურეთში და ქართლში და ეს იყო საპროტესტო ნოტა საბჭოთა კავშირის, საბჭოთა რუსეთის მმართველობის წინააღმდეგ. ქუთაისში შედგა დიდი სახალხო კრება, სადაც დაამტკიცეს ერთმათ ლოზუნგი ფორმულირებით ხარდაჭერა ჟორდანიას, სასჯელის უმაღლესი ფორმა კი ლენინს. ობსტრუქციის ფონზე ჩაიარა საერთოდაც სტალინის გამოსვლამ ნაძალადევის თეატრში, რომელსაც ესწრებოდა 5000-ზე მეტი მუშა. სტალინს უსწვენდნენ, საუბარს აწყვეტინებდნენ, მუშები არ დაეთანხმნენ იმაზე, რომ ერთი რეჟიმი მეორეთი შეიცვალა უბრალოდ, ანუ ერთი პარტია ჩაანაცვლა მეორემ, სინამდვილეში რომ ეს იყო ქვეყნის ოკუპაცია. და ასევე სტალინმა გააჟღერა იდეა, რომ საქართველოს არ შეუძლია რუსეთის გარეშე არსებობა და ამაზეც წინააღმდეგობით შეხვდნენ მუშები მას. სამაგიეროდ ძალიან დიდი ოვაციებით შეხვდნენ ისიდორე რამიშვილს, სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელს. ეს მიუთითებს ასევე იმ ტენდენციას, რომ საბჭოთა რუსეთის ხელისუფლება საქართველოში ლეგიტიმაციის დიდი კრიზისი ჰქონდა. ამის გაგრძელებაა ის ფაქტი, რომ 70 მოსახლეობის 70%-მა მხარი არ დაუჭირა, ასე ვთქვათ, ჩატარებულ არჩევნებს და არც ის ლეგიტიმურ არჩევნებად. საზოგადოებრივი მღელვარება კიდევ უფრო და უფრო მძაფრდებოდა, მაგალითად 1922 წლის 11 თებერვალს 60,000-მა დემონსტრანტმა გააპროტესტა ქვეყნის ოკუპაციის წლისთავი. შემდეგ უკვე იყო ის, რომ 26 მაისს იყო ფართო გამოსვლები დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით, აქ რუსულმა ჯარმა ცეცხლის კი გაუხსნა ქართულ მოსახლეობას. 1922 წლიდან უკვე აგვისტოდან ყალიბდება მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, რომელსაც საქართველოს გათავისუფლებაში დიდი წვლილი უნდა შეეტანა. ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტი, იგივე დამკომი. დამკომმა ასევე მასთან ერთად ჩამოაყალიბა სამხედრო ცენტრი, რომელსაც აჯანყება უნდა დაეგეგმა, თუმცა ჩეკა, იგივე საგანგებო კომისია, უნდა ვთქვათ, რომ კარგად მუშაობდა მათ წინააღმდეგ. მათ ყავდათ ბევრი ჩანერგილი აგენტი დამოუკიდებლობის სურვილთა რიგებში. ამის წყალობით, მაგალითად, ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრის კალე მესაფიშვილის წყალობით გაიცა სამხედრო ცენტრის ხელმძღვანელობა და ამას მოყვა 15 წევრის დახვრეტა, რომელთაგან 5 გენერალიც იყო და მათ შორის იყო სამხედრო ცენტრის მეთაური კონსტანტინე აფხაზი. მიუხედავად ამ დიდი დანაკლისისა, სამხედრო ცენტრი გარდაიქმნა სამხედრო კომისიად და დამოუკიდებლობის კომიტეტი კვლავ აგრძელებდა მუშაობას, მათ შორის საზოგადოებრივ აზრზე, მაგალითად, როგორც საქართველოში, ისე ევროპაში, ამბროსი ხელაი ამ გააგზავნა გენუაში თავისი მემორანდუმი, სადაც აღწერილი იყო რუსების სასტიკი მართლობის შესახებ, ასევე დამოუკიდებლობის კომიტეტი ცალკე მემორანდუმებს უგზავნიდა ერთა ლიგას, სადაც ატყობინებდა რუსების მართლობის შესახებ და ითხოვდა შველას. რაც შეეხება თვითონ აჯანყების სამზადის, სწორედ დამოუკიდებლობის კომიტეტმა დაიწყო აჯანყების მზადება, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ჩეკას ბევრი ინფორმატორი და აგენტი ჰყავდა მათ რიგებში. დააპატიმრეს ბევრი წევრი, მაგალითად ვალიკო ჯუღელი, და აღსანიშნავია, რომ ჯუღელის დაკითხვისას ჩეკას წარმომადგენლმა მოროზოვმა აჯანყების გეგმა თავისივე ხელით ანახა ჯუღელს. ეს მიანიშნებს იმას, რომ საბჭოთა რუსეთმა აჯანყების შესახებ უკვე იცოდა. რაც შეეხება უკვე ასეთ ექსტრემალურ პირობებში, აჯანყებულებს უწევდათ გეგმების მუდმივი ცვლა. 1924 წლის 18-24 აგვისტოს შედგა საიდუმლო კრება აჯანყებულთა შორის, რომელმაც დაადგინა თარიღი 1924 წლის 29 აგვისტო. 29 აგვისტოს ღამის 2 საათი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველოს ყველა რეგიონში აჯანყება უნდა დაწყებულიყო სინქრონში, ანუ ზუსტად ერთსა და იმავე დროს.